PMG ეს ქონება ჩვენს ბალანსია, მაგრამ რა უფლებით უნდა დაუბრუნოთ? ეს არის გიორგი ქობულიას პასუხი თვილავი ამშენის ამ საავიაციო ქარხნის აქციონერების განაცხადზე, რომლითაც ჩამორთმეული ქონების უკან დაბრუნებას ითხოვენ. როგორც დღეს ამ თემაზე გვექნება საუბარი, მაგრამ რეალურად რამდენიმე დღის წინ ქარხანაში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე აქციონერების ადვოკატებმა განაცხადეს, მეწილეებს წინა ხელისუფლებამ ძალით დაათმობინა ქონება, ახალი ხელისუფლების პირობებში კი კანონიერ მფლობელებს ქონებას არ უბრუნებენ. დავა და სასამართლო პროცედურები 70 თვეზე მეტია მიმდინარეობს, რაც საავიაციო ქარხნის ადვოკატებს ყველაზე დიდ პრობლემად მიაჩნიათ. თავად ამ საქმის ირგვლივ, რომელსაც ქარხნის აქციონერების ადვოკატები თავისი ღირებულებითა და მნიშვნელობით წინა ხელისუფლების პირობებში ღამის ნოტარიუსების მეშვეობით სახელმწიფოს მიერ წართმეულ ყველაზე მასშტაბურ ქონებას ასახელებენ. ქარხანას, ანუ საავიაციო ქარხანას, უფრო სწორად მის ყოფილ აქციონერებს, ალბათ სტატუსით ასეც არის, ადვოკატებიც რჩეული ყავთ. სულხან სალაძე საია და კახა კოჟორიძე, სულ ახლახანს პრეზიდენტ მარგველაშვილის იურიდიული მრჩეველი თუ არ ვთქვი და საიას ყოფილი თავმჯდომარე, ასევე მაიამ წარიაშვილი, თბილისის პროკურატურის ყოფილი ხელმძღვანელი. მე მადლობელი ვარ, რომ მიხეილ ჯახუა შემოგვიერთდება ახლა ამ თემაზე სასაუბროდ და გვეტყვის მეც საავიაციო ქარხნის თემატიკასთან დაკავშირებით. სწორედ ის წარმოადგენს ამ კომპანიას და მიხეილ ჯახუა კი თავად გახლავთ, საიას იურისტი და ანალიტიკოსი. ბატონო მიხეილ, დილამშვიდობის და გმადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემოყურებელს. ჩემი პირველი კითხვა არის კონკრეტულად ვის ინტერესებს წარმოადგენთ? ესენი არიან ფიზიკური პირები თუ ეს არის კომპანია, ბატონო მიხეილ? კონკრეტულად საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს აქციონერთა ინტერესებს, 18 აქციონერის ინტერესს წარმოადგენთ ჩვენ სასამართლოში და გარდა ამისა ასევე ჩართული არიან სხვა ადვოკატები, რომლებიც სხვა აქციონერებს იცავენ, თუმცა პოზიცია და ესე ვთქვათ, განაცხადი არის ერთიანი და შესაბამისად ჩვენი სარჩელიც არის ერთიანად განხილული. ბატონ მიხეილ, საუბარია პანტიკო თორდიაზე, ყოფილ ერთ-ერთ მსხვილ აქციონერზე და მის გარდა კიდევ სხვა 17 აქციონერზე. რაც მესმის, მე საკითხი თუ აიმე კორექცია შეიტანდით. ანტიკო თორდიაზე და კიდევ 23 აქციონერია. 23 საერთო ჯამში. საერთო ჯამში. საერთო ჯამში 24 აქციონერია, რომელიც დაობს, რომ მათ წაართვა. და ეს გადანაწილებულია იმ, ასე ვთქვათ, ადვოკატებს შორის, ვინც იყო წარმოდგენილი იმ პრეს კონფერენციაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიმართა. დიახ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სარქმე არის ერთიანი, ერთობლივი და შესაბამისად გამიჯნული არ არის და ვერც იქნება გამიჯნული, ვინაიდან იძულებაც ერთობლივად განხორციელდა. 70 თვის განმავლობაში განხილვა. თქვენ ამ შემთხვევაში რას გამოარჩევდით ამ თემიდან გამომდინარე? ერთის მხრივ ადვოკატები საქმისა დეკლარირებენ, რომ ეს იყო ერთ-ერთი უმსხვილესი ქონება თავისი ღირებულებით და მასშტაბით, რომელიც გასულ წინა ხელისუფლების პირობებში ჩამოერთვა ყოფილ აქციონერებს. მეორეს მხრივ 70 თვის განმავლობაში მიმდინარეობს განხილვა, აი ამ მეორე ნაწილით მართლა ვერავის ვერ გააკვირებ, იმიტომ რომ თუ კი ვინმე რაიმეზე ჩივის, არის სწორედ სასამართლო პროცედურები. რა არის მთავარი წუხილი, ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება რომ გადმოგვცეთ? კი ბატონო, ერთის მხრივ მე ვერ დაგეთახმებით იმაში, რომ არ არის გასაკვირი 70 თვე საქმის განხილვა, როდესაც სახელმწიფოს ინტერესი არის გარკვეული საქმის განხილვაში, მაშინ ჩვენ დავინახეთ მსგავსი საქმეების განხილვაში, თუნდაც ავიღოთ მაგალითად რუსთავი ორი საქმე, რომელიც ძალიან მცირე დროში იქნა განხილული, თუმცა აქ მხოლოდ დროის ფაქტორი არ არის, აქ არის სასამართლოს დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ, ის რომ გარკვეული ხნის განმავლობაში არ ინიშნებოდა საქმეები და არ ხდებოდა სხდომების გამართვა, ხოლო შემდგომში უკვე ბოლო ეტაპზე მოხდა გადაწყვეტილების მიღება საბოლოო იმ მოსამართლის მიერ, რომელიც არ იცნობდა საქმეს და მხოლოდ ერთი სხდომა გამართა არსებითად და ერთ დღეში მიიღო გადაწყვეტილება იმ საქმეზე, რომელიც მასალასაც ის ფიზიკურად ვერ გაეცნობოდა, ვერ მოასწრებდა. აქ ასევე იმაზეა საუბარი, რომ ან სასამართლოს ნაწილი რო განვიხილოთ, საუბარი არის იმაზე, რომ ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო პირველ ინსტანციის სასამართლომ, არსებითად განსხვავდება ყველა სხვა გადაწყვეტილებისგან, რომელიც მსგავსი ტიპის დავებთან კავშირებით არის მიღებული უზენაესი სასამართლოს მიერ და საკმაოდ საშიშ პრეცედენტს ამკვიდრებს, აკვიდრებს პრეცედენტს, როდესაც რას გულისხმობ შენ? გულისხმობ იმას, რომ როდესაც სახელმწიფო არის გარიგების ერთი მხარე და გარიგების მეორე მხარე აცხადებს პრეტენზიას, რომ ეს გარიგება იყო იძულების ან სხვა არაკეთილ სინდისიერი ფორმით დადებული, ყოველთვის სახელმწიფო არის ვალდებული, რომ ამტკიცოს, რომ ის არის კეთილ სინდისიერი გარიგებაში, ანუ ამას შეგვიძლია დავარქვათ ძლიერი მხარე, სახელმწიფო როგორც ძლიერი
მხარე უნდა ამტკიცებდეს პროცესზე, რომ ის იყო კეთილსინდისიერების გარიგების გადადების მომენტში. ამ კონკრეტულ დავაში კი სახელმწიფოს პოზიცია, ანუ შემოიფარგლება მხოლოდ იმაზე მითითებით, რომ თითქოს და 24 აქციონერს ერთმნიშვნელოვნად ერთიანად გაუჩნდათ სურვილი, რომ ეჩუქებინათ სახელმწიფოსთვის, კიდოს კი ეს სურვილი კვირა დღეს და გაუჩნდა მათ ნაწილს და ვერ მოითმინეს დაუშვათ ორ შაბათამდე, თითქოს და დღევანდელი პოზიციით იგივე ხელისუფლების და შემდგომში ეს დამტკიცდა და სასამართლო გადაწყვეტილებით, დღევანდელი პოზიციით თითქოს არ ხდებოდა ქონების იძულებით გაჩუქება წინამართველობის დროს, დღევანდელი ხელისუფლების პოზიციით თითქოს არ მომხდარა ესეთი რამ და არ არსებობდნენ ღამის ნოტარიუსები, თუმცა თვითონ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები აღიარებენ იმას, რომ წაიღეს, წაართვეს ეს აქციები და დღეს წუხის ის არის დეკლარირებული ბატონ მიხეილ უკვე ჩვენებების დონეზე, რომ აღიარებენ რომ წაიღეს. განცხადებებზეა საუბარი. საჯარო განცხადებებზე, სადაც წინა პრეზიდენტი ამბობს, რომ წაართვეს აქციონერებს ეს აქციები, თუმცა დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი მართველი ძალა იგივე სასამართლოს პოზიციას აფიქსირებს, რომ არა, 24 აქციონერს ერთიანად გაუჩნდა სურვილი, რომ ეჩუქებინა. მე ერთი სანამ ისევ თვილავი ამ შენის თემას დააბრუნდები, აი იმ საკითხზე, რაზეც არ დამეთანხმეთ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამბობ, მე აქ იმისთვის ვაწყობ, სწორედ ამ ეთერებს, რომ მაქსიმალურად იყოს კომუნიკაცია და დებატი. მე მაინტერესებს თქვენ როგორც აიას წარმომადგენელს, რატომ გაგიკვირდათ 70 თვე, რას გულისხმობ ბატონ მიხეილ აუხსნი? არა პარალელის გავლება თქვა რუსთავიორთან, არამედ გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესის, ზოგადად საზოგადოების უდიდესი ნაწილი სწორედ ვადებთან დაკავშირებით წუხს სასამართლო პროცედურების. აქ აი ამ კუთხით თფილავი ამ შენი საქმე მიუხედავად მისი მასშტაბისა და ქონების მოცულობისა, ანგნებავ ღირებულებისა, რაიმეთი გამონაკლისია? ანუ ზოგადად საქმეების გაჭიანურება, რომ პრობლემა არის თანამედროვე დღევანდელი სასამართლოსი, ამაზე ჩვენი ორგანიზაცია არაერთხელ აღნიშნავს განცხადებებში საცხადებს, მათ შორის სასამართლოს წარმომადგენლობაც, რომ ისინი გადატვირთულები არიან და ბევრი საქმე აქვთ განსახილველი. ანუ ეს არის თავად სასამართლო უწყებების მხრიდან დადასტურებულიც. ანუ თქვენ ხელოვნურ გაჭიანურებას რაში ხედავთ? ხელოვნურ გაჭიანურებას მაგალითად იმაში მდგომარეობს, რომ 3 წლის განმავლობაში არც ერთი ხდომა არ იყო ჩანიშნული. იგივე ვთქვათ, სასამართლოს ნაწილში დარღვევა არის ის, რომ 5 წლის განმავლობაში კოლეგია განიხილავდა პირველ ინსტანციაში და ერთი მოსამართლე თავმჯდომარეობდა ამ კოლეგიას და ბოლო ეტაპზე საპროცესო კანონმდებლობის სრული დარღვევით შეცვალეს მოსამართლე. თან შეცვალეს ისე, რომ ჩართეს მოსამართლე, რომლის მეუღლეც მუშაობდა სადაო კომპანიაში, სოსოხურსკაიაზე გვაქვს საუბარი, რომლის აცილებას მოხდა საქმეზე და ასევე უკანონო ჩართეს მეორე მოსამართლე, რომელმაც ერთ დღეში გადაგვიწყვიტა დავა. ანუ აქ საუბარი პარალელი ჩემი მდგომარეობდა იმაში, რომ თქვათ რუსავიორის დავა ძალიან მოკლე ვადაში განიხილა, როდესაც არსებობდა ინტერესი. ამ შემთხვევაში კი მოხდა ხელოვნურად გაჭიანურება, რაც სხვა საქმეებშიც ხდება სამწუხაროდ. კი ბატონო. და ბატონ მიხეილ, ბოლო შეკითხვა ისევ და ისევ ჩვენი ამ თემასთან დაკავშირებული პროლოგიდან გამომდინარე. ეკონომიკის დღევანდელი მინისტრი აცხადებს, რომ ბალკონება მათ ბალანსზე და შესაბამისად სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე ამის დაბრუნება მას წარმოუდგენლად მიაჩნია. რა იყო გაერთიანებულად ჯამში მოთხოვნა თფილავი ამშენის იურიდიული მრჩევლებისა და ადვოკატებისა და რა სითხო თქვენ ერთის მხრივ პროცედურების დაჩქარებას და მეორეს მხრივ რა, საი თუ შეიძლება ეს გზავნილი რომ კიდევ ერთხელ ჩამოვაყალიბოთ? კი ბატონო, ამ შემთხვევაში იმან რომ 70 თვის განმავლობაში გრძელდება ხდომა, ჩვენ ასევე მინიშნებას გვაძლევს იმას, რომ ეს არ არის რიგითი დავა სასამართლოსთვის, იმანაც რომ აბსოლუტურად პრაქტიკის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღო თბილისის საქალაქო სასამართლო, ასევე მიგვანიშნებს იმას, რომ აქ არ არის სასამართლო დამოუკიდებელი, თავისუფალი და აქ ასევე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ნების არსებობა. უბრალოდ უხერხული და სირცხვილია, როდესაც ვამბობთ, რომ ანუ თქვენ აქ მაინც ხედავთ პირდაპირ ანირიბა, შეიძლება მტკიცებულება ხელთ არ ქონდეთ სახელმწიფოს ჩართულობას, რომ არ იყოს მიღებული სწორი გადაწყვეტილება? სახელმწიფოს ჩართულობა გზავნილი იყოს იგივე სასამართლოს მიმართ, რომ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ან დაჩქარდეს პროცედურები, ან სხვა მიმართულებით რაიმე მესიჯი იყოს გაგზავნილი თუნდაც იგივე საჯარო განცხადებებისას. ცხადია, დროულად უნდა მოხდეს საქმის განხილვა, ეს ერთი გზავნილი არის, მაგრამ მეორე გზავნილი არის თავისი არსით და საქმეში არსებული მტკიცებულებით დავა არის ძალიან მარტივად გადასაწყვეტი, თუკი სუფთა სამართლებრივად შეხედავთ და ნახავთ იმ პრაქტიკას, რაც მსგავს საქმეებზე არის დამკვიდრებული და მარტივად იყო შესაძლებელი ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ამაზე მიგვანიშნებს, რომ არა მხოლოდ სასამართლოზეა დამოკიდებული სამწუხაროდ ამ საქმის გადაწყვეტა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვათ მოლოდინი დამოუკიდებელი
სასამართლოს მიერ საქმის გადაწყვეტის შემთხვევაში ერთნიშნულოვნად არის ის, რომ ჩვენი სარჯელი და მოთხოვნები დაგმაყოფილდება. ვინაიდან პირდაპირ ინტკიცებულებები არის იმისი, რომ მოხდა ღამის საათებში ამ გადაფორმება, მოხდა ესე ვთქვათ, სხვადასხვა უწყებების ჩართულობა და ასე შემდეგ. ბატონ მიხელ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ მივყვებით ამ თემას. ცხადია, ამ თემის ნაწილი თქვენს ბრძანდებით, როგორც საიას წარმომადგენელი და როგორც მოდავე მხარის წარმომადგენელი, 24 აქციონერი, რომელიც ამ ქონების დაბრუნებას ითხოვს. კიდევ ერთხელ მე მადლობას უხდი მიხელ ჯახუას, იგი საიას იურისტი და ანალიტიკოსი გახლავთ, საუბრობდით ფილავი ამშენის თემაზე.